ქობულეთში პარაშუტი ზღვის ნაცვლად ხმელეთზე დაეშვა, უფრო ზუსტად ჩამოვარდა. ორი გოგონა დაშავდა. პარაშუტი განათების ბოძს გამოედო. ახალგაზრდა ქალებს მოტეხილობები აქვთ, თუმცა მათ სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. ისინი საავადმყოფოში გადაიყვანეს. მომხდარს იძიებს პოლიცია. წყლის, საჰაერო ან საბაგირო ტრანსპორტის მოძრაობის უსაფრთხოების ან ექსპლუატაციის წესის დარღვევის მუხლით. შემთხვევა ქობულეთის პლაჟზე 7 ივლისს მოხდა.